Rogur amushao sheni idea. Rogur dagegmo sheni zarmadeba. Rogur daeoplo urtiertobis khelovnebas. Shemouertti chvens forums. Shekmeni da marte sheni pozitivuri gzavnilebi. PR forumi Nini Khugashultan ertad. Radio Imedze. Sagumši da obisam ogesal ma bitqolas kvenus med radio imets romlis etershis gadatsema PR forumi igebs da artsam gadatsemas ktavozot PR klubis mkhardecherit gakhlavert Nini Khugashvili da dges tkuens qoratgeba shevacherebt shida PR ze sari ertirti umnishnelovanesi fikrob gansakutrebit didi kompaniebistvis imistvis rom garegnulad gamoiqurebode zalyan kargat da momkhmareblistvis iqo misagebi pirvel rikshi unda izruno imaze rom tanamshromlebi iqnen ertmanetan zalyan kargat dakavshirobulebi kondet megobruli da komfort ლიგარემ ურთიერთობისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია შიდა პიარი. ამის კიდევ ერთხელ დაგვარწმუნებს ჩვენი სტუმარი TBC ბანკის შიდა კომუნიკაციების მენეჯერი ლიკა კაპანაძე. ჩვენ მოგისმენთ მის რეგალიას და შემდეგ შემოგიერთდება დღე ეთერში. ლიკა კაპანაძე, სტატუსი: ავერსი, რეკლამისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი. Საქციო საზოგადოება ბაგრატიონი 1882. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. ამჟამად TBC ბანკი, შიდა კომუნიკაციის მენეჯერი. განათლება: ლონდონის PR სკოლის კურსდამთავრებული. გავლილი აქვს სტაჟირება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ირლანდიასა და უნგრეთში. წარმატების ფორმულა: ოპტიმიზმი და გაწყობა, რომ ყველაფერი გამოვა. Optimism ფიქრობ და განწყობა რომ ყველაფერი გამოვა უმთავრესი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნებისმიერი საქმის წამოწყებისა. საღამშიდობის ალიკა, მოგესალმებით. Საღამშიდობისა, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ესეთი გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად გამონახეთ ჩვენთან დრო და მსმენელთან ურთიერთობისთვის. ალიკა, შიდა პიარი რა არის ეს და რაში სჭირდება ეს კომპანიას? შიდა პიარი ახალი თემაა, შიდა კომუნიკაცია ახალი თემაა ფაქტიურად საქართველოში, ეხლა და ეხლა იყიდებს ფეხს და რაც უფრო განვითარდება ქვეყანა და რაც უფრო მეტი იქნება დიდი ორგანიზაციები ქვეყანაში, მით უფრო საჭირო გახდება ეს, რადგანაც არა აქვს მნიშვნელობა სად მდებარეობს თითოეული თანამშრომელი ორგანიზაციის სტრუქტურაში, ყველას ერთნაირად ჭირდება შიდა კომუნიკაცია და აუცილებელია რომ საინფორმაციო ნაკადმა რომელიც არსებობს ორგანიზაციაში სწორად იმოძრაოს და თითოეულმა თანამშრომელმა იცოდეს როგორც ორგანიზაციის მისია, ხედვა, ბრენდი, სტრატეგია და ასე შემდეგ. მაგალითად, ჩვენი ორგანიზაციის მისია ჩვენ ვქნით ახალ შესაძლებლობებს ადამიანებისა და კომპანიების წარმატებისათვის და თითოეული თანამშრომლის ყოველდღიურ საქმიანობაში აისახება ეს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ვიცით ჩვენი ორგანიზაციის მისია და ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით იმაში, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ კიდევ უფრო კარგად შეასრულოს ეს მისია. თუმცა არის რაღაცა და ღონისძიებები, რომელსაც მუდმივად მართავთ ხოლმე იმისთვის, რომ უფრო მეტად იყვნენ ეს ადამიანები დაკავშირებულები, რადგან თუ არ არის ურთიერთობა, მეგობრული გარემო, ძალიან რთულია იმუშაო თავად ხო ამ სიტუაციაში. რასაკეთებს ამისთვის TBC ბანკი? მაგრამ ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი საქმიანობისთვის ერთი ფრაზა, რომ აი გენრი ფორდი ამბობდა, რომ თითოეული თანამშრომელი არის ჩემი თითოეული თანამშრომელი არის ჩემი PR მენეჯერი. ანუ ყველა თანამშრომლისგან გატანილი ინფორმაცია თავის ორგანიზაციის შესახებ, ყველა თანამშრომლის დამოკიდებულება თავისი ორგანიზაციის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან ეხლა მით უმეტეს არავინ არ ენდობა ისე რეკლამას და სხვადასხვა აქციებს, როგორც ერთმანეთს ენდობიან ადამიანები და ყოველთვის ერთმანეთს ვეკითხებით ხოლმე ამა თუ იმ ბრენდის შესახებ ინფორმაციას, როცა ვაპირებთ გადაწყვეტილების მიღებას. და ეს ხდება ყოველთვის ნებისმიერ გარემოში, ნებისმიერ სიტუაციაში. ფიქრობ ალბათ ნებისმიერ ეპოქაში ესე იქნებოდა, ეს არ არის მხოლოდ ერთმანეთს. ეხლა მე მგონი კიდევ უფრო ესეთი ტენდენცია, ეს საინფორმაციო სისტემებმა გამოიწვია კიდევ უფრო ეს ტენდენცია. და ჩვენთვის ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თითოეული თანამშრომლის დადებითი განწყობა არსებობდეს TBC ბანკის მიმართ, თითოეული თანამშრომელი იყოს მოტივირებული თავის სამუშაო გარემოში და ამისთვის ძალიან ბევრი ღონისძიებას ვატარებთ და ძალიან ბევრი რამე გვაქვს დაგეგმილი და განხორციელებული. იმისთვის რომ ეს იყოს ერთგვარი მოწოდება სხვა კომპანიებისთვის, თქვენ ათასობით თანამშრომელთან გიწევთ ურთიერთობა. ძალიან რთული ალბათ ერთი შეხედვით წამიერად გაჟღერებული სიახლის შესახებ იყოს ყველა აბსოლუტურად ყველა ერთნაირად ინფორმირებული. როგორ ახერხებთ ამას? რა არის ზირთეთ გამოწევა ამ დროს? ყველაზე კარგი ინსტრუმენტი ერთ-ერთი, რომელიც არსებობს შიდა კომუნიკაციაში და TBC ბანკში ვამაყობთ, რომ ეს ინსტრუმენტი ძალიან განვითარებული გვაქვს და უკვე დიდი ხნის მანძილზე და მუდმივად იხვეწება და ვითარდება, ეს არის ინტრანეტი,
რომელიც აქვს ყველა თანამშრომელს TBC ბანკში და ეს არის ინფორმაციის ნაკადის სწორად მიმართვის ყველაზე საინტერესო და ყველაზე კარგი წყარო, ყველაზე ეფექტური წყარო შეიძლება ითქვას. თითოეული ის სიახლე, რომელიც არსებობს TBC ბანკში და თითოეულ განყოფილებაში, მაგალითად აქცია, რაც გარე მოხმარებისთვის საჭიროება, თანამშრომელს ყველაფერი არის მოთავსებული ინტერნეტში. ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო გამოკითხვებიში და გამოკითხვებიში და გაზიარებები აზრების და ასე შემდეგ. ძალიან კარგი წამოწყება იყო ის, რომ ჩვენი ინტერნეტი არ ჩამორჩა თანამედროვეობას, ასე ვთქვათ, და გახდა Facebook-ის მსგავსი, ანუ თითოეულ სიახლეზე შეუძლიათ თანამშრომლებს მოიწონონ ეს სიახლე, გააკეთონ კომენტარები, შემდეგ საკუთარი აზრი გამოთქვან და შემდეგ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია ხოლმე შეძლების და გვარად და ყოველ შემთხვევაში გამოხმაურება ყოველთვის არის. ეს არის, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც მუშაობ სადღაც და შენს აზრს არ აქცევენ მნიშვნელობას, ეს აკნინებს თითქოს საკუთარი პერსონის ღირებულებას ამ დროს. რა თქმა უნდა, არაფერი ისე არ მოქმედებს თანამშრომლებზე და საერთოდ პერსონალზე ისე არაფერი არ მოქმედებს, არც ხელფასი, არც სხვა ნებისმიერი მოტივაცია, როგორც იმისი შეგრძნება, რომ მე მნიშვნელოვანი ვარ ამ ორგანიზაციაში და ჩემი როლი ძალიან მნიშვნელოვანია იმაში, რომ აი ამ დიდმა მექანიზმმა სწორად იმუშაოს. რაღაც სხვადასხვა სახის კამპანიები გაქვთ ხოლმე დაგეგმილი თანამშრომლებისთვის, ერთგვარი სტიმულირებისთვის. რა არის ეს კამპანია, რადგან მე ვფიქრობ, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია შიდა კომუნიკაციის თვალსაზრისით, აი ამ ფაქტის არსებობა თავად კომპანიაში. განსაკუთრებით ეს ალბათ უფრო რთული გასაკეთებელია დიდ ორგანიზაციებში, რომელსაც დაახლოებით 2000 ან უფრო მეტი თანამშრომელი ყავს. ისინი ერთმანეთს ძალიან ხშირ შემთხვევაში არც იცნობენ. როგორ ხდება ეს? ერთმანეთს არც იცნობენ ხშირ შემთხვევაში, თუმცა ბევრია TBC ბანკში უკვე დიდი ხნის თანამშრომელი, მაგრამ ყოველთვის კომუნიკაცია მათ შორის არის ძალიან მეგობრული, ძალიან ეხმარებიან ერთმანეთს ერთი საქმის გაკეთებაში და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ის, რომ ჩვენ თანამშრომლები ყველას ერთად, ნუ რაღაცა მეთოდები არის, რა თქმა უნდა, იგივე ინტერნეტი, რომ ყველას ერთად მიმართო და რაღაც სიახლე გააგებინო, მაგრამ არის ზოგ თანამშრომლების ჯგუფს რაღაც განკარკული სიახლე აინტერესებს, ზოგ მეორეს მეორე და ამიტომ ჩვენც დაყოფილი გვაქვს ხოლმე სამოტივაციო ღონისძიებები იქნება თუ სხვადასხვა ღონისძიებები იმის მიხედვით, თუ რა ინტერესები აქვს ამ თანამშრომლებს და ყოველთვის გამოდივართ ხოლმე თვითონ თანამშრომლების ინტერესებიდან და თვითონ თანამშრომლების იგივე მოთხოვნებიდან, იგივე გატაცებებიდან და ასე შემდეგ. ამიტომ ამას ყოველთვის მუდმივად თვითვალისწინებ. წინასწარ ხდება ამის განსაზღვრა თანამშრომლის აღვანისას და შემდეგ რაღაცა ერთ ჯგუფში მოთავსება, მაგალითად ვიღაცისთვის პრიორიტეტულია კინოსფერო, ვიღაცისთვის ცხოვრების ჯანსაღი წესი, თუ აი როგორ ახერხებთ? ხო, აი ძალიან საინტერესოა მაგალითად, რომ TBC ბანკში ყოველთვის წარდება შიდა კორპორატიული შეჯიბრებების სხვადასხვა სპორტის სახეობებში. მაგალითად, ახლა მალე გვექნება უკვე ბოულინგში შიდა კორპორატიული შეჯიბრება და ამას ბანკი უზრუნველყოფს მთლიანად. ასევე ტარდება ჯომარდობაში, ფეხბურთში და ვცდილობთ, რომ ყოველთვის შიდა კორპორატიულზე გავაკეთოთ უფრო მეტი აქცენტი და რესურსი, ვიდრე დავუშვათ ჩემპიონატებში მონაწილეობა. იმიტომ რომ შიდა კორპორატიულში ყველა ჩართულია, ყველას მონდომება აქვს და მართალი რომ გითხრათ, იმდენად მონდომებულები არიან ხოლმე თანამშრომლები, რომ ყველა სფეროს ყავს თავისი ლიდერი, მაგალითად ფეხბურთს, ბოულინგს, ჯომარდობას და ისინი თვითონ უზრუნველყოფენ ხოლმე ამ გუნდების შეკრებას, ორგანიზებას, ჩართულები არიან მაქსიმალურად, გარდა იმისა რომ მუშაობენ აი ამ სფეროში, ძალიან მეხმარებიან ხოლმე და აქედან გამომდინარე ჩემთვისაც ძალიან სახალისოა ხოლმე ამ ანუ თავი ამ შემთხვევაში თავად მათ ქონდეთ ინტერესი და სურვილი, რომ ინტერესებში ჩაებენ. რა თქმა უნდა, იმდენად დიდია ხოლმე ინტერესი, რომ მე თვითონ ხოგონებ ორგანიზებაში იმდენად დიდ მონაწილეობას არ ვღებულობ ხოლმე, რამდენად ისინდებს, უფრო დიდი თავისუფლება მივცე ამ სფეროში და რაღაც მე უფრო აუყვე, ვიდრე ისინი აუყვნენ მე. თანადგომას აქვს ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან დიდი ძალა აქვს, როდესაც იცი, რომ შენს გვერდით არსებობს ისეთი ადამიანი, ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ზურგს გიმაგრებს, ნებისმიერ დროს იქნება ეს თქვა გასაჭირი, უხეშად ნამდვილად არ მინდა რომ გავამეტეს, მაგრამ შენთვის რთულ პერიოდში დადგება შენს გვერდით, თუნდაც ეს იყოს მატერიალური თვალსაზრისით. თქვენ გაქვთ ფონდი TBC-ელები TBC-ელებისთვის. ძალიან
საინტერესოა იდეა, რომელმაც მართლაც მომხიბლა და არ იქნებოდა ორიგოთ სხვადასხვა კომპანიებშიც მოხდებოდა ანალოგის. კი, ნამდვილად ნოვატორები ვართ ერთ-ერთი ამ საკითხში. გასაკეთებს ეს ფონდი. ძალიან საამაყოა თითოული თბილისელისთვის ეს ფონდი. თითოული თბილისელის ხელფასიდან ნებაყოფლობით მინდა მას ხაზი გაუსვა, იჭრება ხელფასის გარკვეული პროცენტი. და გვხვდება ერთ საერთო ფონდში. მე ამ ფონდში შემოდის განცხადებები, ვისაც ჭირდება დახმარება და ნაწილდება ეს ფონდის თანხებით ისევ თბილისელებს. ანუ ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით ისე, რომ არც ვიცით ხომ ხშირად იმ თვეში ვის დავეხმარეთ, თუმცა რა თქმა უნდა ყოველ თვე მოდის მე ჩვენთან წერილი, ვის ჭირდებოდა დახმარება, როგორ განაწილდა, ანუ თითოეული თბილისელი ინფორმირებული ამის შესახებ და ძალიან საინტერესო წამოწყება ეს მართლა და კიდევ უფრო ამძაფრებს იმის შეგრძნებას, რომ ჩვენ მართლაც ერთი გუნდი ვართ და ურთიერთ მხარდაჭერა ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანია თბილისიდან. არის გოდი იმის შესაძლებლობა, რომ პერსონა, რომელიც მუშაობს თქვენთან, მაგრამ არ არის ამ ფონდში გაწევრიანებული, გულისხმობ ეს ფულები შესაძირი სახით თქვა თბილისელებისთვის არ გასცემს, თავად გახდეს შემდეგ მომხმარებელი ამ ფონდის? რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვარჩევთ იმის მიხედვით, ეს არის აბსოლუტურად ნებაყოფლობითი ფონდში გაწევრიანება და ღმერთმა დაიფაროს, რომ თითოეულ ჩვენთაგან შეიძლება დაჭირდეს რაღაც დახმარება. ამიტომ ჩვენ ძირითადი ჩვენი ამოსავალი წერტილი არის ხოლმე ამ დროს, რომ თითოეულ თბილისელს რაღაცნაირად დავეხმაროთ, როცა მას ეს ძალიან ჭირდება. როდესაც ერთგვარი რჩევები, რომ გავცეთ, თუ შეიძლება, თუ წინააღმდეგი არ იქნება თბილისი ბანკი იმისთვის, რომ სხვა საკუთარი გამოცდილება გავზიაროს. როდესაც კომპანია იქმნება და შემდეგ დგება გაფართოების საკითხი, რა უნდა გააკეთოს მან პირველ რიგში იმისთვის, რომ შიდა კომუნიკაცია იყოს მოწესრიგებული? არსებობს რამდენიმე ინსტრუმენტი, რომელიც აუცილებლად უნდა არსებობდეს კომპანიაში, იგივე ინტრანეტი, შიდა კორპორატიული ჟურნალი, ეს იქნება ელექტრონული თუ დაუშვათ ბეჭდვითი და ასე შემდეგ. არსებობს რამდენიმე ინსტრუმენტი, რომელიც აუცილებლად უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ შიდა შიგნით, ორგანიზაციის შიგნით საინფორმაციო ნაკადმა სწორად იმოძრაოს. აუცილებელია, რა თქმა უნდა, როცა დიდია ორგანიზაცია, ნებისმიერ თანამშრომლის ტელეფონის მოსაძიებლად არ რეკოს ხვებთან და არ მოიძიო, აუცილებელია, რა თქმა უნდა, ერთიანი მონაცემთა ბაზა არსებობდეს და ეს ყველაფერი იყოს გაერთიანებული ერთ რაღაცა ელექტრონულ რესურსში. კი ბატონო, კიდევ აუცილებელია, ანუ ინტერესების, ფასეულობის და გამოცდილების ერთობლიობა, რაც არსებობს ამ ორგანიზაციაში. ეს ყველაფერი კარგად იცოდნენ თვითონ ორგანიზაციის შიგნით. ეს გროვდება ხოლმე ძირითადად დროთა განმავლობაში და მერე თანამშრომლები ერთმანეთს თვითონვე აცნობენ ხოლმე ორგანიზაციის შიგნით იმ კულტურას, რომელიც არსებობს და თბილისი ბანკი მართლაც გამოირჩევა ორგანიზაციული კულტურით, რომელიც ალბათ გარედანაც კარგად ჩანს და მე ვიტყოდი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ფასეულობები, რაც გააქვს ორგანიზაციას, ორგანიზაციის გარეთ და გარე კომუნიკაციის დროს ხას უსვავს ხოლმე, ის არსებობდეს ორგანიზაციის შიგნითაც. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც აგყავს კადრი საკუთარ კომპანიაში დასასაქმებლად, ბუნებრივია, რომ ეს აქვს საკუთარი გამოცდილება, საკუთარი ინტერესები. ეს არის ხოლმე მხოლოდ საფუძველი, თუ ამ გამოცდილებას შემდეგ ჭირდება განვითარება და რაღაცა ერთგვარი ტრენინგებს უტარებთ მათ ნებისმიერ სიახლისას? როგორ ხდება თქვენთან ეს? რა თქმა უნდა, კვალიფიკაციაზე ძალიან დიდი ყურადღება ექცევა კვალიფიკაციას, ადამიანური რესურსების მართვის განყოფილებიდან, ზოგადად მენეჯმენტისგან. და გაჩნია კადრს, რომელსაც ჭირდება ის, რომ რაღაცა კვალიფიკაცია აიმაღლოს, რა თქმა უნდა, იმას უტარდება რაღაც გარკვეული. თაცურს ძალიან საინტერესო წამოწყება კიდე თბილისი აკადემია, რომელიც არსებობს და რომელიც ნებისმიერ თბილისელს შეუძლია, ესე იგი, ბანკის დისციპლინების შესწავლა. ანუ არიან თანამშრომლები, რომლებმაც ბანკის ყველა დისციპლინა არ იცის, იმიტომ რომ არ ჭირდება, ხო, ისეთ სფეროში მუშაობს, ბანკის ისეთ განყოფილებაში მუშაობს და თვითონ განყოფილების უფროსები და ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენლები უკითხავენ ლექციებს თბილისი ბანკის. ნებისმიერი ოფიცერი ოცნებობს გენერლობაზე და ამ შემთხვევაში დაწინაურების ყველა ფიქრობს, რომ უცხოდ უნდა დაწინაურდეს, ბუნებრივია, და იმისთვის, რომ ერთ ადგილზე არ გაიყინოს, თავად კომპანიისთვისაც ფიქრობ მნიშვნელოვანია. აი, წახალისებები, დაწინაურებების სქემა რამდენად არის და რაღაცა გულისხმობს რაღაცა პუნქტების დაკმაყოფილებას შემდეგ, თუ როგორ ხდება?
რა თქმა უნდა, ყველაფერი არის დამოკიდებული თვითონ პიროვნებაზე, მის განვითარებაზე და იმის სურვილზე, რომ გაიზარდოს და რაც უფრო მეტ სწავლობს ადამიანი და რაც უფრო მეტი ცოდნა აქვს და მეტი ღირებულია ორგანიზაციისთვის, მეტი უფრო მეტი აქვს შანსი, რომ დაწინაურდეს. ძალიან დიდი მადლობა, თუ თქვენ მუშაობთ თბილისში, დარწმუნებული ვარ, რომ გაგიმართლათ. სულ ცოტა ხნით შევისვენოთ ქვეყანაში მიმდინარე მთავარ მოვლენებს, საინფორმაციო გამოშვებიდან შეიტყობთ და ამის შემდეგ პერფორმით აგიბრუნდებათ კვლავ პირდაპირ ეთერში გახლავართ. ნინი ხუგაშვილი, დღეს თბილისი ბანკის შიდა კომუნიკაციების მენეჯერი, კალბატონ ლიკა კაპანაძე, ჩემი სტუმარი, საუბრის თემა გახლავთ შიდა პიარ. შემოგვერთდით, არ გადართოთ, ფიქრობ საინტერესო ინფორმაციებს მიიღებთ კვლავაც. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. საღამშიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენს მენ რადიო იმეც, რომლის ეთერშიც გადაცემა PR ფორუმი გრძელდება. გახლავართ ნინი ხუგაშვილი და დღეს ჩვენი საუბრის თემა გახლავთ კომპანიის შიდა კომუნიკაციები. რაც უფრო დიდია ეს კომპანია, მით უფრო მეტად საჭიროებს ეს თუ ის ინსტრუმენტი გამოყენებას. ამ თემაზე TBC ბანკის შიდა კომუნიკაციების მენეჯერი ლიკა კაპანაძე საუბრობს. კალბატონი, რომელიც უწევს კოორდინირებას 2000-ზე მეტ თანამშრომელს, კიდევ ერთხელ საღამშიდობით. 3000 თანამშრომელს. არა, ჩაულებდი, როგორ ასწრებთ? მე ძალიან მაინტერესებს, როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს? მუდმივად გაღიმებული პერსონაი ჯდეს ბანკში შესმისასნებს, მე ფილიალში რეკავდა ღიმილით გესაუბრება. თუმცა ეს ბუნებრივი არ წამოვა, თუ გარეგნულად იქნება ფარსი, თუ არ მოდის შინაგანად, ეს ყოველთვის იგრძნობა და იმისთვის, რომ შინაგანად იყოს თქვენი თანამშრომელი კომფორტულად, გრძნობდეს თავს. ფიქრობ, ჩემი ძირფასო კომპანიაო, წარმოადგენთ დიდ კომპანიას, თუ მცირეს აუცილებელია სხვადასხვა აქციით იქნება თუ სხვადასხვა კორპორატიული საღამოებით მეტი განებივრება იმისთვის, რომ ისინი უფრო მეტად პროდუქტიულები, უფრო მეტად შრომისუნარიანები, ისევ თქვენ დაგიბრუნდნენ და ათმაგად დააბრუნონ ის ენერგია და ძალა, რომელსაც თქვენ მათში დებთ. კი, ნამდვილად, და იგრძნონ თავი მდიდი ოჯახის წევრად, რომელსაც ქვია ის ორგანიზაცია, სადაც ისინი მუშაობენ და სადაც ისინი ატარებენ ცხოვრების ყველაზე დიდ პერიოდს, შეიძლება ოჯახში არ ატარებ იმ ხელა დროს, რამდენსაც ატარებ შენ ორგანიზაციაში, სადაც აი ამის კომპენსირებისთვის რასაკეთებ? თქვენ რამდენიმე კომპენსირება ჩამოთვალეთ, არსებობს ძალიან კარგი წამოწყება კორპორატიული ჟურნალი, რას მოიცავს ის? კორპორატიული ჟურნალი TBC და TBC-ები გამოდის წელიწადში ორჯერ, ეს არის ივნისში და დეკემბერში, ექვს თვეში ერთხელ გამოდის და მოიცავს სხვადასხვა რუბრიკებს, როგორც ფილიალების შესახებ, ასევე სხვადასხვა განყოფილებების შესახებ. ასევე იბეჭდება საინტერესო ინფორმაცია, რაც აინტერესებს თანამშრომლებს, მაგალითად თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ, თუ სხვადასხვა ცნობილი ადამიანების ცხოვრების შესახებ და ასე შემდეგ. ასევე მოიცავს მნიშვნელოვან სიახლეებს, რომელიც ხდება TBC ბანკში. და რაც მთავარია, სიახლე შემოვიტანეთ ამ ჟურნალში ადამიან რესურსების მართვის განყოფილებამ და დავნერგეთ ესეთი ტრადიცია, რომ ყველა ჟურნალში არის ფოტოსესია TBC-ლებისთვის სხვადასხვა თემატიკის მიხედვით. სამიზნეს როგორ არჩევთ? 3000 დანიშნული და სხვანაირად ირჩევა. სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიაზე ახომე გათვლილი. მაგალითად იყო ეროვნულ სამოსში, სამოსელი პირველის ფოტოსესია იყო TBC ბანკის განყოფილების მენეჯერებისთვის, შემდეგ ფილიალის დირექტორებისთვის იყო კიდევ სხვა ფოტოსესია და ძალიან საინტერესო წამოწყება იყო. ასევე TBC-ში ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება იყო არის ახლა ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა, ანუ ჯანსაღი ცხოვრების წესის კამპანია და ამასთან დაკავშირებით ჩავატარეთ ესეთი გამოკითხვა და გამოვავლინეთ ტოპ 10 ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმდევარი TBC-ელი და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ჩაერთო ინტერნეტის საშუალებით ჩავატარეთ, ძალიან ჩაერთო ამაში ყველა განყოფილება, ყველა თანამშრომელი, მოკლედ ძალიან დიდი გამოხმაურება იყო და გამოვავლინეთ ეს ტოპ 10 გამარჯვებული, შემდეგ მათ მოუწყეთ ფოტოსესია შატო მუხრანის ტერიტორიაზე. მარინა კანონ მამასახლის გააკეთა ეს ფოტოსესია და მოკლედ ძალიან დადებითი ის იყო აქცია გამოვიდა და ყველა აქციის მონაწილე ძალიან კმაყოფილი დარჩა. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია team building პროექტი, რომელსაც ახორციელებს TBC ბანკი. რა თქმა უნდა, იმისათვის რომ ყველა თანამშრომელი ერთმანეთს იცნობდეს და უფრო კარგი ურთიერთობა ქონდეს ერთმანეთში და განსაკუთრებით ის თანამშრომლები, რომელსაც ხშირად უწევთ ხოლმე საქმიანი ურთიერთობები ერთმანეთში, ამისათვის
გარკვეული ინტენსივობით ტარდება ხოლმე გუნდურობის team building-ის პროექტი TBC ბანკში, რაც ითვალისწინებს ხოლმე მათ ქალაქგარეთ გაყვანას, სხვადასხვა ისეთი ტრენინგების მოწყობას, ახალისოს, ბევრად უფრო ვიდრე რაღაც სამუშაო რეჟიმში ჩართვას, მათ განტვირთვას და შემდეგ რაღაცა ერთად არის ხოლმე ძალიან ისეთი კარგი ღონისძიებები და ძალიან უყვართ თანამშრომლებს ამ ღონისძიებებში მონაწილეობა, ძალიან დიდი კმაყოფილება არის ხოლმე ამის შემდეგ და რაც თავარია თანამშრომლები უფრო კარგად იცნობენ ერთმანეთს და მე საქმეში ძალიან ეხმარეთ ვთქვათ ხოლმე ის პირადი ურთიერთობები, რომლებიც უყალიბდებათ აი ამ პროექტის მიმდინარეობის დროს. ადამიანს როდესაც იცნო პირველი შთაბეჭდილება, როგორც არ უნდა გინდოდეს გექნება გარეგნობიდან. TBC ბანკმა გადაწყვიტა საკუთარი გოგონები კიდევ უფრო მეტად გაელამაზებინა და მათ წამახალისებელ აქციებს უწყობს ხოლმე. როგორ ახერხებთ და რა აქცია იქნება? ძალიან საინტერესო ტენდენცია ვფიქრობ, რომ ჩვენ ესე მიგვაჩნია, რომ TBC ბანკის თანამშრომლები ერთ-ერთი ძალიან საინტერესო სამიზნე აუდიტორია სხვა კომპანიებისთვის, ხო? რაღაც ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და გარკვეული ინტერესები აქვს და ასე შემდეგ. თუ მუშაობთ TBC ბანკში, უკვე სტატუსი გაქვს, ხო? ხო, რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე, მე ძალიან ვთვლი, რომ ძალიან კარგი წამოწყება იყო ის, რომ TBC ბანკმა და ბულევუმ გასულ წელს მაგალითად გააკეთა ერთობლივი აქცია და TBC ბანკის თანამშრომლებს, გოგონებს, ვისაც ჰქონდათ სურვილი, ჩაუტარეს მასტერკლასი, ვიზაჟის მასტერკლასი იყო. ძალიან ბევრს ექნებოდა დარწმუნებული ვარ, გალამაზება გაფრანჩვის სურვილისო. 500 ადამიანმა გოგო მიიღო მონაწილეობა მასტერკლასში და ძალიან საინტერესო იყო. თავისთავად ძალიან საინტერესო რჩევები მივიღეთ ბულევუსგან და მომავალშიც ვაპირებთ, რომ მსგავსი ღონისძიებები ჩავატაროთ ჩვენ თანამშრომლებს. ასვენებთ ჯანსაღ ცხოვრებაში რთავთ, ვცდილობთ, იმიტომ რომ როდესაც რუტინა და მთელი დღის განმავლობაში გიწევს ერთსა და იმავე საქმის კეთება, როგორღაც უნდა მოწყდე ამ საქმეს იმისთვის, რომ განიტვირთო. და ამისთვის არც მეტი არც ნაკლები ევროპაში უშვებს ამოგზავრეთ საკუთარ თანამშრომლებს. არსებობს ესეთი საუკეთესო შედეგის მქონე თანამშრომლები ფილიალებიდან, წელიწადში ორჯერ თამაშდება საგზურები და რა პრინციპით? ლატარიის პრინციპით თამაშ, ანუ იღბლიანები იმარჯვებენ ხოლმე, მაგრამ იღბლიანები შეუძლიათ გახდნენ ისინი, ვინც არიან საუკეთესოები. ანუ ყველა თანამშრომელს არ შეუძლია. წინა წელს გამარჯვებული მონაწილეობს მომავალ წელს. არის თუ ის აღარ იღებს მონაწილეობა. არა, ნუ გარკვეული წესები არსებობს იქ და მოკლედ ყველა ძალიან ელოდება ხოლმე ამას, ვინც გახდება იღბლიანი და სხვათაშორის მინდა აღვნიშნო, რომ თანამშრომლებს თავისი ხომ ძალიან უხარიათ, მაგრამ სხვების გამარჯვება ძალიან უხარიათ ხოლმე და კიდევ ერთხელ წუნდებიან იმაში, რომ თვითონაც აქვს შანსი, რომ იმ შემთხვევაში თუ იქნებიან საუკეთესო თანამშრომლები, შემდეგ უკვე TBC ბანკი ერთკვირიან მოგზაურობას დაუფინანსებს ევროპაში და მინდა აღვნიშნო, რომ არა მხოლოდ მას, არამედ მას და კიდევ ერთ პერსონას. ორ პერსონაზე, არა ჩაოლებრივი საჩუქარია. ლიკა, იცით რა მაინტერესებს? რამდენიმე 1000 თანამშრომელს მოიცავთ ადამიანური რესურსების სამსახურის დეპარტამენტს, აქვს ძალიან დიდი მოვალეობა საკუთარ თავზე აღებული, ამაში გარკვეულ წილად ეხმარება შიდა კომუნიკაციები ან თქვენი განყოფილება. რა არის წარმატების მთავარი ძალა ამ შემთხვევაში? რა უნდა გაითვალისწინონ მათ, ვისაც სურს რომ სწორედ ახლა დაიწყოს ეს კამპანია მათ კომპანიაში? ფორმულა მე ვფიქრობ არის ძირითადად კორპორატული კულტურის არსებობა კომპანიაში, არის ინფორმაციის ნაკადი, სწორი დინება ორგანიზაციაში და რაც თავარია და ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, რომ თითოეული თანამშრომელი გრძნობდეს თავს ორგანიზაციის ნაწილად და რაც თავარია მნიშვნელოვან ნაწილად. თითოეული თანამშრომელი იყოს ბრენდის ამბასადორი, ასე ვთქვათ, იმ ბრენდისა, რომელშიც მუშაობს ის. ძალიან დიდი მადლობა ლიკა, რომ მოგზანდით ჩვენთან გადაცემაში სასაუბროდ. ერთგვარი რჩევებიც მივიღეთ, როგორც ჩვენ
ასევე იმ კომპანიებმა, რომლებიც ახლა იღებენ, იმ კომპანიებმა გაიგეს უფრო კარგად, ვინც არიან თქვენი კონკურენტები. ძალიან დატვირთული სამუშაო გრაფიკია. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, როდესაც მუშაობ ბანკში, ყველას არ შეუძლია ეს გააკეთოს. თავადაც თქვენ დარწმუნებული ვარ, ცხოვრობთ სამსახურში და სახლშიც მიდიხართ ხოლმე, ალბათ დაახლოებით ეს პრინციპი გაქვთ. ეს ისე პირადი თემისთვის რომ მკითხოთ, ახერხებთ ხოლმე ქალაგარეთ გასულას და დასვენებას? ქალაგარეთ გასვლას დასვენებას ჩვეულებრივად ჩვეულების დროს ვახერხებ, მაგრამ ჩემი სამსახური იმდენად დატვირთულია სხვადასხვა ღონისძიებებით, იგივე ქალაგარეთ იქნება თუ ქალაქში, იმდენად მრავალფეროვანია და მოიცავს ბევრ საინტერესო პროექტებს, რომ ხშირად არც მიჩდება ხოლმე სურვილი, რომ მე თვითონ რაღაც დამოუკიდებლად რაღაც ესეთი გავაკეთო, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო ცხოვრება მაქვს ჩემი სამსახურიდან გამომდინარე. თუმცა მიუხედავად ამისა, თქვენ ხართ პერსონა, რომელიც 3000-ზე მეტ ადამიანს ულამაზებს ცხოვრებას, ცდილობს მაქსიმალურად და თქვენ დარწმუნებული ვარ გეკუთვნით. ეს ამიტომ დღეს პირველად ჩვენს გადაცემაში გვაქვს თქვენთვის საჩუქარი. პირველ რიგში იმიტომ რომ ხართ იუბილარები და შეგისრულდა 20 წელი და ასე კარგად ზრუნავთ თქვენს გარშემო მყოფ ადამიანებზე და გვაძლიერებთ ჩვენ ყველას ერთად და თან მუდმივად ხანგრძლივი თანამშრომლობის აღსანიშნავად სასტუმრო კრისტალმა, რომელიც მდებარეობს ბაკურიანში არჩეულებრივ ადგილას, დააწესა პირადად თქვენთვის საჩუქარი ეს სამდღიანი საგზური ორ პერსონაზე არჩეულებრივ და შეუდარებელ სასტუმრო კრისტალში. ახლა მართლა სიურპრიზი იყო არ ველოდი. ახლა რომ იყოს კამერები დააფიქსირებით. დიდი მადლობა სასტუმრო კრისტალს 2013 წლის ზამთრის სეზონზე სასტუმრობის ქსელს შეემატა კიდევ ერთი ცნობისათვის, რაც აინტერესებს და თქვენს ფიქრობ იქნება მნიშვნელოვანი ევროპული ოთხვარსკვლავიანი სტანდარტებით აშენებული კრისტალე სასტუმრო და სპა, რომელმაც მაშინვე მიიპყრო ყურადღება თავისი ძალიან დახვეწილი დიზაინით, უმაღლესი ხარისხის მომსახურებით, მდიდარი ინფრასტრუქტურით და საუკეთესო ადგილმდებარეობით და თუ გსურთ უფრო კარგად შეიცნოთ ეს ზღაპრული სასტუმრო, შეგიძლიათ თავადაც ესტუმროთ და დაისვენოთ განუმეორებლად თქვენი ნამდვილად გელიან. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მოხარული ვარ, რომ მომეცა შანსი, რომ ამ გადაცემაში მოვსულიყავი და მესაუბრა ამ თემის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა კრისტალს იმისთვის, რომ სწორედ თქვენთვის დააწესე ჯილდო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს ყურადღებისთვის. ეს იყო გადაცემა PR ფორუმი, რომელსაც წარმოგიდგენდათ პროდიუსერი ნატალია თეთრაშვილი, მე მისი წამყვანი ნინი ხუგაშვილი და მხარდამჭერი გახლავთ PR კლუბი. წარმატებებს გისურვებთ თქვენს და ჩვენს მსმენელებსაც. დიდი მადლობა, დიდი მადლობა კრისტალს. ნახვამდის გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით. ეს იყო გადაცემა PR ფორუმი. როგორ აამუშაო შენი იდეა? როგორ დაგეგმო შენი წარმატება? როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე.